მოჩვენებითი და ხელოვნური, ალბათ ასე შევაფასებდი დღევანდელ გადმოსახედიდან, როდესაც საუბრობთ მაგალითად რეგიონში მცხოვრები მოსახლეობის ჩართულობაზე, გადაწყვეტილების მიღების პროცესებში. 30 წელია, როგორც საქართველო არის დამოუკიდებელი და მოქალაქეები, რომელიც ამ დამოუკიდებელ ქვეყანაში ცხოვრობენ და გარკვეული მონაწილეობაც აქვს მიღებული ამაში, მაინც ვერ გძნობენ საკუთარ თავს კომფორტულად, იმიტომ რომ ყოველდღიურად აი ეს გაუფასურების მექანიზმები უფრო ძლიერდება, მაგალითად ქვემო ქართლის რეგიონში, როდესაც წალკაში, მარნეულში, გარდაბანში, დმანისში, ბოლნისში შენ ატარებ ტრენინგებს თვითმართველობის შესახებ, იქ ჩანს, რომ ეს ადამიანები არიციან და არიციან იმიტომ კი არა, რომ მათ აქვთ რაღაც გარკვეული მიუღებლობა აი ამ ყველაფრის, არამედ ყველაფერი მუშაობს იმისთვის, რომ ისინი არიცოდნენ. იმიტომ რომ ადამიანებთან, რომლებიც არიან ინფორმირებულები, მათი კონტროლი არის ძალიან რთული და თითქოს და ადგილობრივ ხელისუფლებას არ სურს, რომ მათ დაკრულზე იმუშაონ. რეალურად ხო ეს სისტემა ასეთია, რომ ზუსტად მოქალაქეების ეგრეთ წოდებულ დაკრულზე უნდა იმუშაო, იმიტომ რომ მათი სურვილები და მათი სურვილების ასრულება არის ყველაზე მთავარი ამოცანა. რეალურად თითქოს და ის ადამიანები, რომლებიც გადაწყვეტილების მიღების პროცესში არიან თანამდებობის პირები, თითქოს და ეს მათ როლს რაღაცნაირად აკნინებს და მათი ინიციატივებით უნდა ხდებოდეს, ანუ რაღაც ბელადის ინსტიტუტის კვლავ აღორძინება ხდება და აუცილებლად ადგილობრივი თვითმართველობის მერის ინიციატივა უნდა იყოს და ხალხი არის სადღაც აი ძალიან ქვემოთ და არ ჩანს პრაქტიკულად, და რო გადავხედოთ რაღაც გარკვეულ ინიციატივებს, რომელიც ხდება, ყოველთვის ჩანს ჩინოვნიკი და არ ჩანს ის ადამიანი, რომელსაც ეს ეხება. და რეალურად რა სითხოვს სოფლად მცხოვრები ადამიანი? Რომ ქონდეს გზა, წყალი, რომ ქონდეს შესაძლებლობა, რომ მათი შვილიშვილი დადიოდეს ბაღში, განათლება, რომელიც მისცემს მას შესაძლებლობას საკუთარი თავი რაღაცნაირად, ანუ შექმნას და მოირგოს ეს ყველაფერი და შეირგოს ის ცხოვრება, და პლუს სასარგებლო იყოს ქვეყნისთვისაც. ანუ აბსოლუტურად ამ რაღაც წრიულში ვართ, სადაც ჩვენ ვერ ვხედავთ ხალხს, მაგრამ ვხედავთ გარკვეულ აი ამ ხელოვნურ რაღაც სისტემას, რომლისგან აი ადამიანი არის გარიყული. შენ უნდობლობა გაქვს ხელისუფლების მიმართ, შენ აბსოლუტურად გათიშული ხარ აი ამ სისტემიდან, ამ ჯაჭვიდან, და აი ეს ყველაფერი ქმნის იმ საშიშროებას, რომ ძალიან ბევრი გარე ფაქტორი შეიძლება შენზე იმოქმედოს და აქაც ვერ ხედავს ხელისუფლება საშიშროებას, რომ დასაცავი ყავს საკუთარი მოქალაქე. მაგალითად მარნეულში გაუხარდათ, რომ უვიზო მიმოსვლა ექნებათ რუსეთთან, იმიტომ რომ როდესაც შენ არანაირი შესაძლებლობა არ აქვს შენ ქვეყანაში განვითარდე, შენ ეძებს რაღაცა სხვას, უფრო მარტივს. კი, შეიძლება ეს არ იყოს იმ ჩარჩოებზე, რომელზეც ჩვენ საუბრობთ უფლებრივ ნაწილში და ზოგადად ღირებულებებზე, მაგრამ როდესაც შენ არ გძნობ თავს დაცულად, მაგრამ შენ გჭირდება საკუთარი თავის რჩენა, რაღაც პერსპექტივების დანახვა შენი შვილებისთვის, ანუ ეს არის მათთვის გამოსავალი. და ჩვენ არ გვჭირდება სტრატეგიების გაწერა, ჩვენ გვჭირდება უბრალოდ გადაწყვეტილება, რა გვინდა ჩვენ და როგორც ქვეყანა, რომელიც თითქოს და სურს რომ იყოს განვითარებული და ევროპული ოჯახის წევრი. ანუ ერთადერთი რაც არის საჭირო, ეს არის გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება იყო წესიერი ადამიანის უფლებებზე, უსაფრთხოებაზე ორიენტირებული ქვეყანა. აი ეს ამის გააზრება ცენტრში, დარწმუნებული ვარ, იმოქმედებს იმაზე, რაც ხდება რეგიონში და რეგიონიც გახდება ასეთი.